გამარჯობა, გასული კვირის თემებით ქვენ უყურებთ ყოველდღიურ საინფორმაციო გამოშვება ობიექტივს. გასულ კვირას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში გაიმართა საკრებულოს მორიგის სხდომა, რომელსაც უძღვებოდა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გონერ კვარაცხელია. სხდომაზე განხილული იქნა დღისას რიგით გათვალისწინებული შემდეგი საკითხები: წალენჯიხის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ, მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 24 დეკემბრის ნომერ 47 დადგენილებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის მეორე კვარტლის ანგარიშის შესახებ. საკითხები წარმოადგინა გამგეობის საფინანსო სამსახურის უფროსმა კორნელი კვარაცხელიამ. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ქონების საპრივატიზებო ობიექტებისა და პრივატიზების გეგმის დამტკიცების შესახებ, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების პირდაპირი განკარგვის წესით სარგებლობაში გაცემაზე გამგებლისათვის თანხმობის მიცემის შესახებ, მომხსენებელი გახლდათ გამგეობის სტრუქტურული ერთეულის განყოფილების უფროსი თემურ მებონია. ქალაქ წალენჯიხის ადმინისტრაციულ ერთეულში მცხოვრებ ცისანა კვარაცხელიაზე ერთჯერადი ფულადი დახმარების გაცემასთან დაკავშირებით კი საკრებულოს წევრებს საკითხი გააცნო მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე თენგიზ ფიფიამ. საკრებულოს წევრებთან ერთად სხდომას ესწრებოდნენ გამგებლის მოადგილეები, ცენტრების ხელმძღვანელები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის წარმომადგენლები. როგორია თანამედროვე საქართველოს გენოფონდი, როგორია კავშირები მეზობელ და შორს მცხოვრებ ერებთან და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიასთან შეიქმნა საქართველოს მოსახლეობის გენოფონდის შემსწავლელი კომისია, რომელსაც კოორდინაციას უწევს პროფესორი რამაზ შენგელია. გენეტიკურ კვლევებთან დაკავშირებით მეცნიერები წალენჯიხის კლინიკურ დიაგნოსტიკურ ცენტრში 2 დღის მანძილზე ჩაატარებენ კვლევებს გვარების მიხედვით. პროფესორ რამაზ შენგელიასთან ერთად იქნება ცნობილი ამერიკელი მეცნიერი თეოდორ შური. პირადი შეხვედრების დროს სპეციალისტები მოსახლეობას მიაწვდიან ინფორმაციას და დეტალურ მონაცემებს კვლევების შესახებ, ასევე თუ როგორ წარიმართება კვლევა და რა შესაძლო რისკები, ზიანი და სარგებელი ახლავს თან მის განხორციელებას. კვლევაში მონაწილეობას მიიღებს დაახლოებით 3500 ადამიანი საქართველოს 7 რეგიონიდან. საგებს მონაწილეობის განვითარება გენეტიკური კვლევებისა ძალიან ბევრი პრობლემა გადაწყვეტა და ბევრი პრობლემა წარმოშობილებაც. შემთხვევაში ნახლა ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა შეეძინა გენეტიკურმა კვლევებმა საერთოდ ჰუმანიტარულ მიმართულებას, ისტორიულ დარგებს, ლინგვისტიკა და ასე შემდეგ. მოკლედ არის დადგენილი, რომ რამდენიმე 22 ჰაპოლო ჯგუფი არსებობს, ანუ გენეტიკური ჯგუფი არსებობს მსოფლიოში, და ეს ჰაპოლო ჯგუფები თითოეული რეგიონისთვის, თითოეული ქვეყნის მოსახლეობისთვის არის დამახასიათებელი. უმთავრესად თითოეული ქვეყნის მოსახლეობის შემადგენლობა, მისი სპექტრი არის ხოლმე განპირობებული აი ამ ჰაპოლო ჯგუფების პროცენტული შემადგენლობით მასში. ჩვენც დავიწყეთ, საქართველო არის ძალიან ცუდად შესწავლილი ამ მხრივ. თითქმის შემოსავლელია, ბატონი ვანონასიძე საუბრობდა, ეს ძალიან ახალგაზრდა გადაიცვალა, შენიშნული მეცნიერი იყო. მაგრამ მან ძალიან ცოტა, ნუ რაც მოასწრო, ძალიან დიდი რამ მოასწრო, მაგრამ გასაკვირია მთელი მოსახლეობის შესწავლა მას ეს ვერ მოასწრო. ახლა ჩვენ დავიწყეთ ამ 3 წლის წინ შევისწავლეთ სვანეთის მოსახლეობა თითქმის მთლიანად, ყველა გვარი და ყველა სამფლობელო მოიცავით. ახლა წარმოდგენილი ჩვენი მიზანია, რომ სამეგრელოს მოსახლეობა შევისწავლოთ, რაიონ-რაიონ ჩამოვიაროთ, ხეობები შევისწავლოთ, ესე იგი არსებული მოსახლეობა, რომელიც დაახლოებით დაბალ 500-600 ინდივიდი იქნება ჯამში. ამ კვლევას ატარებს პენსილვანიის უნივერსიტეტი, ამერიკული უნივერსიტეტი მოიხსენება, ძალიან ცნობილი, ძალიან პრესტიჟული უნივერსიტეტი. ჩვენ მათთან ერთად მონაწილეობთ, მისი ჩვენ პარტნიორები ვართ ამ შემთხვევაში, და არის აქ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია და იქ შექმნილი კომისია. ეს არის საქართველოს კავკასიის მოსახლეობის გენოფონდის შემსწავლელი კომისია, რომლის თავმჯდომარე თავად აკადემიის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ბესტაძე გახლავთ, ბატონი ფრიდონ თოდუა გახლავთ მოადგილე მისი, ხოლო მე ამ კომისიის საული მდივანი, ველი მორავოჩილი. აი ჩვენ სვანეთის ერთად შევისავით სამეგრელოს და გადაწყვეტილი გვაქვს აი მომავალი შვიდი წლის განმავლობაში მთელი საქართველო მოვიცვა, მთელი საქართველოს
საქმიობა და სამაუდ ძალიან ბევრ კითხვას გაეცემა პასუხი. Ну, რა კითხვას მაინც კონკრეტულად ჩვენ ამას შევადარებ განათხარიძულების არქეოლოგიურ მონაპოვრების გენეტიკურ მასალას და დაგვიმება რა ჩვენი მოსახლეობის უცხოება ამ ტერიტორიაზე არსებული მიგრაციების შესახებ კითხვებს გაეცემა პასუხი და რაო სხვას ასევე ლინგვისტიკურ მონაცემებს იქნება მოგესალმება კავკასია ძალიან ჭრელია თავის ენობრივი ქსოვილი ძალიან მრავალფეროვანია და ჩვენც პირადად ჩემი პოზიცია ისე მიახლოებ რომ აი ეს ენობრივი სხვაობა არ გულისხმობს ასევე გენეტიკურ სხვაობას პირიქით ხანდახან ძალიან ნიოლად ხდება ხოლმე ენის შეცვლა მაგრამ ეს ადვილად არ იცვლება გენეტიკა ერთი რამაც უნდა ითქვას რომ საერთოდ ზოგს აქვს არასრულად წარმოდგენა თითქოს და ერეს რომელიღაცა თავისი გარკვეული გენეტიკა არ არსებობს ესეთი რომ თქვა რომელიმე ჰაპლო ჯგუფი იყოს მანდამენს რომელიღაცა გენეტიკი გენის გე მისი ერის კუთვნილება ესე არ არის არსებობს ჯგუფები ერებისა არსებობს რეგიონები რომლისთვისაც დამახასიათებელი შეიძლება იყოს ჯერი ეს ჰაპლო ჯგუფი გაცილებით უფრო ძველია და უფრო 100ჯერ უფრო ძველია ვიდრე ხანდახან არის ხოლმე თვით ერი. სანამ ერის იდენტიფიცირება, თვით იდენტიფიკაცია ხდება უფრო გვიან. დღეს არსებული გენები ერების დიდი უმრავლესობა დაახლოებით მეორე 1000 წელშია ჩვენ დაგანცვა ჩამოყალიბებული მანამდე რა ერქვა ხალხს ამ ერებს ამ გენეტიკურ ერთობას არავინ იცის. ასე რომ ეს არ ნახლავთ ასეთი იონის საკითხი და ხანდახან ყველა ერისთვის დამახასიათებელი არის გარკვეული სპექტრი გენეტიკური სპექტრი და არა რომელიმე გენეტიკური ჯგუფი მაინც და მაინც. ასე რომ ასე ძალიან მოკლედ შეგვიძლია თქვა ჩვენ აი ამ ერების შესახებ. რომელიც ძალზე მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ არასწორად დასკითხვას გასცემს პასუხს. თქვენი რეგიონები მადლობა. მე ვახლავართ პროფესორი რამა შენგილე სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის ისტორიის და ბიოეთიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. და აკადემიაში მოგდავნა ასე დაიან კომისიის სწავლული მდივანი. ასევე ძალიან მალე გავხსნით ერთვეში მედიცინის ისტორიის მუზეუმის ფილიში, რომელიც დირექტორი ახლავარ და გემანიჟები ყველას. ის იქნება ჩვენი აი ამ რეგიონის წარმოადგენელი ბატონი პროფესორ მიხეილ შენგელია სახელობისა, მისი დაარსებულია და ასევე გემანიჟებით აგრელებს ყველას. გასულ კვირას ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის სოფელ ხაბუმეს ნომერ 1 საჯარო სკოლაში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი წალენჯიხისა და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტების საჯარო სკოლების დირექტორებსა და მასწავლებლებს შეხვდა. ალექსანდრე ჯეჯელავამ პედაგოგებს გააცნო ზოგადი განათლების რეფორმირებისა და განვითარების მისეული ხედვები. ისაუბრა სამომავლო გეგმებზე და იმ ინიციატივებზე, რაც სკოლას უფრო საინტერესოს და მიმზიდველს გახდის მასწავლებლებისა და მოსწავლეებისთვის. დირექტორებთან და პედაგოგებთან ერთად შეხვედრას ესწრებოდნენ წალენჯიხისა და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტების გამგებლები გოგა გუგურდავა და დათო გოგუა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მასწავლებლების შეკითხვებს უპასუხა. მათი მოსაზრებები მოისმინა და აღნიშნა, რომ თითოეული ასეთი შეხვედრა მნიშვნელოვანია და რამდენიმე იდეა აუცილებლად გახდება განათლების რეფორმის ნაწილი. გასულ კვირას ზუგდიდში რაიონული პროკურორის ლევან სალიას ხელმძღვანელობით ადგილობრივი საბჭო შეხვედრა გაიმართა, სადაც იმჟელეს სამეგრელოს რეგიონში ძალადობის აღმოფხვრის გზებზე. პროკურორმა განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა ნაადრევ ქორწინებაზე და აღნიშნა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ყველაზე მეტი მომართვიანობა ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში აღინიშნება. ასევე ლევან სალიას თქმით, ეს იყო რეგიონული საბჭოს პირველი შეხვედრა და მასში მონაწილეობას ღებულობდნენ სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. აღნიშნული საბჭოს მიზანია დანაშაულის პრევენცია და პრევენციული ღონისძიებების გატარება რეგიონში. ამ პრობლემასთან დაკავშირებით საბჭოს წევრებს შორის გაიმართა დისკუსია. საბოლოოდ ის ადამიანი, ვინც ეძლევა პასუხს ეგრეში. მოკლედ, ამაზე ინდრეს ვიტო ლაპარაკობდა, ბოლო პერიოდში სამოქალაქო რეგისტრიდან გაიზარდა მომართულება, თქვენ ალბათ დაგაინტერესებთ. სტატისტიკა, ჩვენ გავივით დეტალურ სტატისტიკას. საიდან ვიღებთ ინფორმაციას? დღეს ქალაქ ზუგდიდში გამართა ადგილობრივი საბჭოების პირველი სამუშაო შეხვედრა. ადგილობრივი საბჭოების სამუშაო შეხვედრაზე მონაწილეობა მიიღეს როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო ორგანოებმა, მათ შორის
არასამთავრობო ორგანიზაციებმა. აღნიშნული საბჭოს მიზანია დანაშაულის პრევენცია და სწორედ პრევენციული ღონისძიებების გატარება რეგიონის სპეციფიკის გათვალისწინებით. ჩვენ გეგმავთ სამთავრობო და არასამთავრობო ორგანოებთან ერთად შევიმუშაოთ პრევენციული გეგმა დანაშაულის წინააღმდეგ საბრძოლველად და ასევე აღნიშნული საბჭოს მიზანი არის შეიკრიბოს პერიოდულად წელიწადში რამდენჯერმე საჭიროებების მიხედვით და ასევე დავგეგმოთ ისეთი ღონისძიებები, რომელიც ხელს შეუწყობს რეგიონში დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. 30-31 ივლისს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში ჩატარდა ტრენინგი ონკოლოგიური პაციენტების პალიატიურ მოვლაზე, პირველადი ჯანდაცვისა და სოფლის ექიმებისთვის. აღნიშნული ტრენინგი გაიმართა ჩეხური მხარის და ჯანდაცვის სამინისტროს ერთობლივი ინიციატივით. სამედიცინო პერსონალთან ერთად ამ შეხვედრას ესწრებოდნენ წალენჯიხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის წარმომადგენლები. ეს იყო მესამე მოდული, რომელიც ეხებოდა ონკოლოგიური პაციენტების მოვლას და მათზე მზრუნველობას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ჩავატარეთ პირველად ჯანდაცვის ექიმების, კერძოდ სოფლის ექიმების ტრენინგი ონკოლოგიურ პაციენტთა მართვის საკითხებში და ეს ტრენინგი ორგანიზებული არის ჩეხური მხარის, ქართული მხარისა და ჯანდაცვის სამინისტროს აქტიური ჩართულობით. ეს ბოლო ტრენინგი მოიცავდა პალიატიურ მზრუნველობას. პალიატიური მზრუნველობა შედარებით ახალი დარგი არის მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც, და იგი მოიცავს უკურნებელი სენით შეპყრობილი პაციენტებზე ზრუნვას. ეს საკითხები დიდ წილად გადაცემული არის სწორედ პირველად ჯანდაცვის ექიმებისათვის, ამიტომ უმნიშვნელოვანესია მათ ქონდეთ შესაბამისი ცოდნა და უნარები ასეთ პაციენტებთან და მას ოჯახებთან ურთიერთობისა. კერძოდ, ჩვენ უნდა შევძლოთ და ვმართოთ ამ ოჯახების, ამ პაციენტების არამარტო ფიზიკური მდგომარეობა, არამედ ფსიქოემოციური, სულიერი და სოციალური სფეროებიც. თუმცა რასაკვირველია, ექიმების ძირითადი აქცენტები მაინც მიმართული არის ფიზიკური მდგომარეობის მართვაზე. შესაბამისად, ჩვენი საუბრები ძირითადად მაინც ეხებოდა იმ ტანჯველ სიმპტომებსა და სინდრომებს, რომელიც გამოხატული არის ასეთ პაციენტებში, კერძოდ სუნთქვის პრობლემები, გულის რევა, ღებინება, შარდვის პრობლემები და სხვა და სხვა, და უდიდესი აქცენტი, უდიდესი დრო დაეთმო ქრონიკული ტკივილის მართვას, კერძოდ ტკივილის მართვას სხვადასხვა საშუალებებით, მათ შორის ოპიოიდური საშუალებებით, იმიტომ რომ ოპიოიდები, ნარკოტიკები ამ ადამიანებისთვის უმნიშვნელოვანესი წამალია, შეუცვლელი წამალია და მათ გამოყენებასთან მიმართებაში არის გარკვეული სტიგმური თემები, როგორც სამედიცინო პროფესიონალებს, ისე ზოგადად საზოგადოებაში. შესაბამისად, ექიმებმა უნდა იცოდნენ, როგორც კანონმდებლობა ამ საკითხებთან მიმართებაში, ისე ამ მედიკამენტების სამედიცინო ასპექტები, მათი გამოყენება, მათი საჭიროებები, მათი გვერდითი მოვლენები და ამ გვერდითი მოვლენების მართვა. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ ეს უმნიშვნელოვანესი ტრენინგი არის პირველად ჯანდაცვის, კერძოდ სოფლის ექიმებისათვის, და იგი მკვეთრად გააუმჯობესებს ამ ადამიანების შესაძლებლობას, რათა უფრო ხარისხიანად მართონ კიბოს ბოლო სტადიის შეპყრობილი პაციენტები, რომლებიც სერიოზულ დახმარებას, სერიოზულ გვერდში დგომას საჭიროებენ. პრევანტიული ტრენინგი ეხება ონკოლოგიურ ავადმყოფებზე ზრუნვას. ძალიან სასარგებლო არის ეს ტრენინგები. ეს არის სოფლის ექიმებისათვის და სოფლის ექიმებისათვის. ეს აღრმავებს ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს განათლებას საკითხთან მიმართებაში. ლექცია არის არაჩვეულებრივი, რომელიც ეხება ავადმყოფების ფიზიკურ მდგომარეობას, სოციალურ მდგომარეობას, ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, მათთან ურთიერთობას, მათთან გაგებას, ურთიერთობის დახმარებას ოჯახთან, დახმარებას. ეს არის არაჩვეულებრივი ლექცია, რომელიც ძალიან მოყვარული ვარ ჩვენ ექიმები. ძალიან სასარგებლოა ასეთი ლექციები, ასეთი ტრენინგები, რომელიც ჩვენ გვეხმარება მუშაობის გაუმჯობესებაში და დიდი მადლობა მათ, ვინც ეს ორგანიზება გააკეთა. მიმდინარე წლის 28 ივლისს წალენჯიხის მუნიციპალიტეტს თავს დაატყდა ძლიერი წვიმა და ჭექა-ქუხილი. სოფლებში კი სიტყვა დაფიქსირდა, რამაც მოსახლეობის
სასოფლო სამეურნეო და საკარმიდამო ნაკვეთებზე არსებული ხეხილი, ვენახი და სოფლის მეურნეობის სხვა კულტურები მნიშვნელოვნად დააზარალა. ასევე ქალაქ წალენჯიხის ცენტრში რამდენიმე შენობა ნაგებობას და განსაკუთრებულად მაღალ ხეებს მეხი დაეცა, რის შედეგადაც რამდენიმე ნაძვის ხე შუაზე გაიხლიჩა. მათ შორის ძლიერი მეხის დაცემის ფაქტი დაფიქსირდა ტელეკომპანია ჯიხას შენობაზე, რამაც მწყობრიდან გამოიყვანა ჯიხას საეთერო სტუდიის ტელეანძასთან დამაკავშირებელი მაგისტრალი და სხვა კომპიუტერული ტექნიკა. ასევე ჩაიმსხვრა შენობის შუშები და ყველა სართულზე დაზიანდა ოფისებში დამონტაჟებული ინტერნეტისა და თანამგზავრული მაუწყებლობის ანტენები და მიმღები რესივერები. ტელეკომპანია ჯიხა იძულებული გახდა შეეწყვიტა ციფრული ტელემაუწყებლობა, მაგრამ იგი მოპოვებული ინფორმაციების გაშუქებას გააგრძელებს ინტერნეტ სივრცეში. დაზიანებების აღდგენის შემთხვევაში კი გააგრძელებს ციფრულ მაუწყებლობას. ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება ობიექტივი. მომავალ კვირამდე გემშვიდობებით ნახვამდის.